საქართველოს მოქალაქეები პარლამენტის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა იმ კონსტიტუციური სარჩელების არსებითად განსახილველად მიღების საკითხი უნდა გადაწყვიტოს, რომლებიც ქვეყანაში პარლამენტის არჩევის, მანდატების განეწილებისა და მაჟორიტარული საარჩევნო უფლების განსაზღვრის წესს არეგულირებს. მხარე განმარტავს, რომ მაჟორიტარული წესით არჩევნები ერთმანდატიან უფლებში ტარდება, სადაც გამარჯვებულად ცხადდება 50 პლუს 1 ხმის მიმღები, ამ ფორმით კი იკარგება იმ ამორჩეულთა ხმები, რომლებიც კანდიდატს მხარს არ უჭერენ. მაჟორიტარული და პროპორციული სისტემის შედეგად მოპოვებული მანდატები კი მექანიკურად ჯამდება და შეიძლება საარჩევნო სუბიექტმა პარლამენტში მიღებულ ხმებზე მეტი მანდატი მოიპოვოს. მხარე ასევე აღნიშნავს, რომ პრობლემურია მაჟორიტარული საარჩევნო ოლქების საზღვრები, სადაც ამომრჩევლების რაოდენობა არათანაბარია. ეს კი ოპოზიციურ პარტიებს გამარჯვების შესაძლებლობას უზღუდავს. სარჩელის მიხედვით სადავო ნორმები არღვევს საქართველოს კონსტიტუციის 14 და 21 მუხლებით დაცული თანასწორობისა და არჩევნებში მონაწილეობის უფლებას. კონსტიტუციური სარჩელის მიხედვით მაჟორიტარული და პროპორციული სისტემის შედეგად მოპოვებული მანდატები ჩამდება მექანიკურად. აქედან გამომდინარე, საქართველოს პარლამენტში საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლობის პროპორცია შესაძლოა მნიშვნელოვნად განსხვავდებოდეს მათ მიერ არჩევნებში მიღებული მხარდაჭერის პროპორციისაგან. მოსარჩელეთა აზრით, თეორიულად შესაძლებელია, რომ ძლიერმა საარჩევნო სუბიექტებმა მიიღონ იმაზე ორჯერ ან მეტჯერ მეტი საპარლამენტო მანდატი, ვიდრე ეს გამომდინარეობს არჩევნებში მიღებული ხმებისგან. ჩვენ ვთვლით, რომ არაკონსტიტუციურია როგორც მაჟორიტარული სისტემა, ისე მაჟორიტარული და პროპორციული სისტემის ერთმანეთზე მექანიკური დამატება, იმიტომ რომ ისინი ეწინააღმდეგება თანასწორი საარჩევნო უფლების და ეფექტური საარჩევნო უფლების ნორმებს, კონსტიტუციურ წესებს. ვინაიდან მაჟორიტარულ სისტემაში იკარგება ამომრჩევლის 59% ჰაერში გაფანტულია ეს ხმები, ხოლო მეორე შემთხვევაში დიდ პარტიებს ენიჭებათ უპირატესობა და იმათ გაყავთ იმაზე მეტი დეპუტატი, ვიდრე მათ ობიექტურად ესეკუთვნის.